Sarkaşvilis da Jovanias urtiertoba maintereses. Rogor vitardeboda mati urtiertoba da rogori iqo svadasva etapze. Svadasvanair. Absolutor ganskhovebuli urtiertoba iqo. Zalyan moklet gmogiqvebi. Ar 95 cels gitkhar, mtavari lobisti Mishas qopileqo siashi iqo Zura. Datonoprishvilits. Datonoprishvilits vitsnoboda Giabaramidzets. Danchini ar vitsnobdit, ra ik rogor iqo, tsi? Ez ar gitkhari. Mokalakita kavshiris siaze iqo bzola. İlk konuda ახალგაზრდულ კავშირის თავისი კვოტა ვიღა ანუ ეს მარტივი კი არ იყო ვიღაცა ასე ჩამოწერდა სიას ჩეულებრივი ზურა ამასაც ამკვიდრებდა რომ იყოს კონკურენცია იყო რა ჩეულებრივი არ არის გარანტირებული არ ქონდა ეს ადგილი მე მწარეთ მახსოვს რომ 95 წელს მოქალაქეთა ახალგაზრდული კავშირის კვოტაში სადაც მე უნდა ყოფილიყავი პირველი ფიქრია ჩეხრაძე ჩატერა ზურამ ჩემს მაგივრად ფიქრია ფიქრობდა რომ იქ მნიშვნელოვანი იქნებოდა როგორც აი სტუდენტური კავშირი და ეროვნული მოძრაობის ამდგენელი მკითხე შენამაზე და ახლა გამახსენდა ფიქრიას როგორ მოხდა ფიქრია 95-19 წლის პარლამენტში ხო და მიშას მოდი მოკლედ გეტყვიეთ ისტორიას 2003 წლის არჩევნების წინ ზურა ჟვანიასა და მიშას შორის იყო ძალიან დაძაბული ურთიერთობა მაგრამ ამან ხელი არ შეუშალა იმას რომ ვარდების რევოლუცია ზურა მიშამ და ნინომ ამას კატეგორიულად გასუსვამ, ა? რა ქონდათ გასაყოფი? Па პოლიტიკაში არ არის ხომ გასაყოფი. Ადგილი. ვინ მოიგებდა პირველ ადგილს? მაშინ 2003 წელს ბურჯანაძე დემოკრატებს სასტატო ოპოზიციები ჰქონდა ძალიან კარგი. როგორც აი დავით ბაქრაძეს ჰქონდა 2018 წელს სასტატო ოპოზიციები ბევრად კარგი ვიდრე ვაშაძეს და სალომეს, ხო? დათოს ჰქონდა პირველი ყველაზე კარგი პოზიციები. ასევე ზურა ჟვანიას მაშინდელ გუნდს ნინო ბურჯანაძეს, იმიტომ ნინო ავტორიტეტი იყო ხოთაშორის ძალიან ავტორიტეტი და კარგად უძღვებოდა აი ამ საქმეს, ძალიან რთულ პარლამენტს კარგად უძღვებოდა და ანგარიშს უწევდნენ. ახლა ნინოსთან რთული იყო აი როგორც ახტომა და დახტომა და ძალიან პრინციპულად ძალიან კარგად იყო ნინო საგარეო პოლიტიკაში, რუსეთის დუმაში და სახელმწიფო საბჭოში გამბებს ატრიალებდა. მე მთელი ის რუსეთი, მე მახსოვს რუსეთის სახელმწიფო საბჭოს, აი რა ქვია იმას, აი დუმა კი არა, მეორე რო არის რა. ფედერაციის საბჭოს თავმჯდომარე მირონოვი როგორ ელოლიავებოდა ნინოს პეტერბურგში ჩასულს. ანუ ანგარიშ გასაწევი ძალა იყო რა, ნინო ის ფაქტორი იყო. და მის გამოსვლებს ძალიან დიდი ყურადღებით უყურებდა ქართული საზოგადოება და სასტატო პოზიციები უკეთესი ჰქონდა, რა თქმა უნდა, მიშას უნდა გამარჯვება. კიდე ყველაფერს ბოლომდე არ მოგიყვები. Первый год отцемаш. Мере ту дампатиჯებ კიდე მოგიხვევი რაღაცებს. Зураს რა უნდა განსხვავებული, ზოგადად განსხვავებული სააკაშვილისგან. Зура უფრო საინტერესო კითხვა ხოთიშვილის. Зураს უფრო აი ეს პროცესები, აი ცივილიზებული განვითარება, არა დაპირისპირ ხო გახსოვს ნაციონალური მოძრაობა, ამითი დაიმკვიდრა თავი და ალბათ სწორი იყო, ხო, როგორი ნაციონალურ მოძრაობაში მე არ ვიყავი, ხო, მე ბოლოს 2004-ში გავერთიანდით, ხო? ის სხვა ტიპის პარტია იყო რა. შიმშილობები, იქ აქციები, პიკეტები, ზურაჟვანიას არ ქონდა ესეთი რა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რამაც ჩვენ უკან დაგხვია, ეს იყო აჭარაში, როცა 2003 წლის არჩევნებზე გაიხსენე რა, როგორ იკრებდა ძალას ნაციონალური მოძრაობა, როგორც მთავარი ანტიშევარდნაძისტული პარტია. ჩვენთან ხო არჩევნები ასე არის. ჩვენთან არჩევნებს მომხრე კი არ აქვს, მოწინააღმდეგე კი აქვს. იქ გამოიმარჯვა პირველ არჩევნებში კომუნისტების მოწინააღმდეგე ძალამ გამოიმარჯვა. შემდეგ ზვიად გამსახურდიას მოწინააღმდეგე შევარდნაძე იყო, მერე ედვარდ შევარდნაძის მოწინააღმდეგე მიშა იყო, მერე აღორძი მოვიდა ოცნება, რომელიც მიშას წინააღმდეგი იყო. ეხლა ვინც გამოიმარჯვებს, იქნებ გამოიმარჯვებს ოცნების წინააღმდეგ და არა იმიტომ რომ უკეთეს პროგრამას წარადგენს, ხო? ამიტომ ასეთი ფაქტორი იყო ერთი, რომ აი ბოლნისში რაც მოხდა, როცა სისხლის კი დაიღვარა, ხო? იქ დაპირისპირება ნაციონალური მოძრაობა, იქ გამგებელმა არ შეუშვა, იქ გუბერნატორი მაშინ ლევან მამალაძეა, რომელიც ყოფილი ზურა ჟვანიას გუნდის წევრია და მაშინ რადიკალურად მოწინააღმდეგე იყო ჟვანიას სააკაშვილის და ორივეს ერთქვაში ხარშავდა. შემდეგ ესეთივე ჯგუფი წავიდა აჭარაში, მოხდა დაპირისპირება, თავის გატეხვა, დაჭერა და მაშინ ნინო ბურჯანაძე ჩავიდა ჩოლოქთან და თქვა შერიგებისკენ მოუწოდა და ნუ ხალხს არ მოწონდა ეს შერიგება, ხალხს უნდოდა რომ აი წავიდეს რა, არც აღარც უკვე ასლანი უნდოდათ, აღარც უკვე შევარნაძე უნდოდათ და მე ვფიქრობ, რომ ზურას წინააღმდეგ მაშინ მიშა სააკაშვილი პოლიტიკური წინააღმდეგ და
რა თქმა უნდა, ავთო ჯორმენაძეს რატო ახსენებ, იმიტომ რომ ის იყო ლიდერი ამ ბლოკის, რაც ერქვა, მაშინ ახალი საქართველო ერქვა თუ არ ვცდები რა. იმიტომ რომ შევარდნაძე გავიდა პარტიიდან, მაშინ ზეპარტიული უნდა გავხდო. რა თქმა უნდა, მის იყო. და ანუ მთელი მუღამი იყო, რომ ზურაჟვანია რაც შეიძლება მეტად ჩამოეწია თქვევით. მაგრამ ისე ვიმეორებ, მიუხედავად ეს საკაშულის მიზანიც იყო? რა თქმა უნდა. თუ ვინმე გეტყვით, არა მაგრამ მოგატყუებთ. Мне როგორც ამ ფაქტის თვითმხილველი გეტყვით და მე დამალაპარაკეთ. ხოდა ანუ მაგრამ ამას აი რატო იყო ორივე და ნინოც დიდი პოლიტიკოსები რომ ამას ხელი არ შეუშლია რომ შემდეგ როცა ნახეს არჩევნების შედეგები ძალიან საინტერესო რამე არის ახლა არ მოეწონებათ ისევ ნაციონალური მოძრაობის ქორებს ამას რომ ვიტყვი რომ 2003 წლის გაყალბებული არჩევნების წინააღმდეგ პირველი აქცია ჩაატარა ბურჯანაძე დემოკრატებმა ფილარმონიაში. არ გაუპროტესტებია სხვას არც ერთს. და მაშინ დავიძარით კოლონა და მოვედით საკრებულომდე და უძახდით რომ შემოგვიერთით, შემოგვიერთით და ნაციონალური მოძრაობა ფიქრობდა. იმიტომ რომ იმათ მაინც მქონდათ მოლოდინი რომ რეალური შედეგი რაც იყო იმას დაწერდა. როდის მოიფიქრეს? აი ეს უკვე ბატონ ავთოს კითხეთ. ერთი შეკითხვა. ესეც სისულელე იყო, იმიტომ რომ ფაქტი იყო ახლა ხო მარტივა ისტორია ხო ესეთი ნიუანსებისგან შეიძლება, ხო? იქ რო რეალური შედეგი დაწერილიყო, ხო, რაც იყო, რომ მართლა პირველ ადგილზე გავიდა ნაციონალური მოძრაობა, შემდეგ იყო შევარდნაძის პარტია, მერე ალბათ ვიყავით უფრო ჩვენ, ბურჯანაძე დემოკრატები და მერე იყო აღორძინება, აღორძინება ხო იქ ტოტალურად აყალბებდა არჩევნებს. იქნებოდა აი რიგითი ჭაობში ვიქნებოდით ისე, მაგრამ ასე მოინდომა ისტორიამ, რომ ესე მომხდარიყო და ის საუბრები რაც იყო მაშინ, რომ აი მოდი ვაღიაროთ არჩევნები და ასე შემდეგ, როგორც ეს შედეგები დაედო იმ წუთშივე და ეს ვარდების ევოლუციის დაგეგმა კიდე ცალკე თემა იყო, ესეც მოხდა, ნუგონიაც რომ ვიღაცამ 5 დღით და 6 დღით ადრე დაგეგმა. დიდი ხნით ადრე იმებოდა. არა. იმ წუთს იყო იმ პარლამენტში მოსვლამდე რამოდენიმე საათით იყო ადრე მიღებული გადაწყვეტილება და ლომის წილი იყო მიშასა და ნინოს. ამასაც ვერ დაუკარგავ ნინოს. ზურა იყო უფრო ფრთხილი. ნუ იმ იდეა რომ მოდი მივიდეთ ახლა პარლამენტში. პარლამენტში რა იყო? საინტერესო რამე იყო, ხო? პარლამენტი ვერ იკრებებოდა თუ ახალი მემარჯვენეები არ მივიდოდნენ. მე არ ვიცი ეს დათო გამყრელიძეს კითხე რა, მე არ მინდა ახლა გამოვიდე ყველაზე უფრო ისეთი რა. მაგრამ მე მოხდა რომ მივიდა დათო გამყრელიძე. მივიდა გარკვეული პირობით, რომ მე მივედი იმიტომ, რომ მოვითხოვო ადამიანები არჩევნები, მაგრამ სიტუაცია რა არის? თუ მიხვედი, ესე კორომი შედგა, ესე იგი პარლამენტი ქვედუნარიანია. არ მივიდა პატრიარქის ხოთაშვილს. ვიცი. გააგზავნა რაღაც ბარათი თუ რაღაც.